გამარჯვებულს. და მონაწილეობა უბრალოდ კომენტარი უნდა დაწერო, არხი არ ერთი კომენტარი უნდა დაწეროს 4 სიტყვიანი მაინც. და არხი არ უნდა ქონდეს გამოწერილი? არა, არხი თუ არ გამოიწერა, კომენტარს ვერ დაწერს. რაც? ასე რომ ვერ დაწერს. არ ვიცი. არ ვიცი, ნუ არხი თუ არ გამოიწერე და ეგ ხო რა ცუდი იქნება. მოკლედ, ვინც გაიმარჯვებს, აქ წამოვიყვანთ, აი აქ დავსვავ ჩემ გვერდზე და ბატონ დავითთან. თუ ვიღაცა მოიგო, ორნი წამოვლენ რა, ეხლა მარტო ხო არ წამოვა რა, რომ ვიღაცასაც ხო ნაღი-ნაღი რა გააჩნია ვინ მოვიდა. ხო, რა ვნიშნო, მოკლედ პირობა იქნება ესეთი რა, რომ ვინც გაიმარჯვებს, უნდა ჩამოხვიდე თბილისში რა. ანუ თბილისიდან გავდივართ. მოკლედ აი ეგეთი რაღაცაა. თუ ბათუმელი ხართ, არა უშავს კაცო, ზაფხულში ბათუმში დავდივარ ხოლმე, თქვენც ახლა ზაფხულში აქეთ ჩამოხვალთ. მოკლედ აი ეგეთი გათამაშება. ყველას წარმატებებს გისურვებთ. მოკლედ ხორცს იღებთ ესე, აი ესე და ეს სასურველია რომ აი ესეთი ისინი გააკეთოთ. ხორცის ნაჭრები რა. აი ეს რა ზედამეტია ააჭერით. ძალიან გემრიელად გამოიყურება. ხორცი. ო, აი ეს. შეხედეთ როგორი რაღაცაა, ეს კაია, საქონლისის მეორე ნაჭერი. კულინარიულ ვიდეოზე დაგპატიჟებთ. თუ თქვენ გექნებათ იმის ნიჭი, რომ თქვენ გააკეთოთ, მობრძანდით, გადავიღოთ. თუ არა და თქვენ მე გავაკეთებ, გაგიმასპინძლდებით. უნდა რა ვიცი, ერთი კაი. ხო და ეს კიდე რა ქვია.